Ja, warte. Lass mich mal die Hände kaufen. საერთოდ დამავიწყდება გესმის თან მაგ გამოსდა ძალიან მალე. რაში? ხერხვაში? აგერ არა ვარ მე ლექტორი. ლექტორო? შენ მუტო ხუმრობებზე აღარ მეცინება, გაიგე? აღარ მეცინება რა უქნა. იუმორს მიტუნებ შენი ვანესა. ა ბიჭო, ბიჭო, რა იყო? შანსო რა მოგივიდა? აცადე ბიჭო, რა იყო? აუ ბუა. მაზრზენი კი ბატონო, ვაცდი, ოღონ ჯერ მაჭამოს, ოღონ კემპთი. რა ერთი და ეგივე მოთხოვნები გაქვს, ვერ გავიგე. აა. ეთქობა იმ ვაჟ ბატონს აჭამე უკვე, არა და იმითო სიამონებს. რა მნიშვნელობა აქვს? პრინციპში ეგრეა, კი, ეგრეა. იცი ნაჭამზე რა კარგად ისმინება შონზო? ვაი, მართლა. მეც მინდა, ანა, მიდი სასტრაფოდ მაჭამე, რომ მეც მომეწონოს. აუ, ვერ მოვასწრებ, ვერ მოვასწრებ. ეხა დროზე მაჭამე საჭმელი, თორე დაგიხეჭავ სკრიპკას. აი. რა გარი? მიდი. არაძლევს შენს შინაგან ინტელექტს ამოხეთქოს და განვითარდეს. აი, დაჭექი, დაჭექი და სცადე მოუს. ო, მიდი სკამზე, დაჭექი და მოუსმინე, მიდი ანა. რეგერგი, მიჩი რატაიას, ვიო. დაჭექი, დაჭექი. დიდი, დიდი, დიდი. აგიგი. აუ, ვიცი, აღარ დავატყობია, თქვენ გავგიჟდეთ. ო, მიდი, მიდი, აი. მიდი, მიდი, ანა. მიდი, გაგაცხოეთ. აგიგი, რავინ, მიდი. მანდა. მიდი, დაიწება. აგიგი. შემგონი ხარ დებილი. ვიღურე ერთი. რა ქეთები, რა გარაგიყარა თავის კუაზე რა ხარ რა. აუ, წავედი მე ხარ. აი ნიშანი თუ არ დამიწეს, ყველაფერი შენი ბრალი იქნება, გაიგე? ო, არ შეფეხებს თუ არ დაგიწერენგინე რა. რაში არ მომშავნერეზე არ გადამიყვანო კუაზე, თორე მოვარდები ეგ სასალებებზე, დავამტრო ყველა სკრიპკას და ტრომბონებს. ოფელო, გაუნათლებელო ჩლუნგო. ერა. პრასლაკ ჩორტო. სრელვა. ეხლა მაინც ვითხარით, ეხლა რაღაცა მიგოდა გქონდათ, მაგიტომ უსმენდით, ხო? ვაი, შესაწყალო, ვერასოდეს რომ ვერ ეზიარები მაღალ ხელოვნებას. Рождённый ползать, летать не смог. Рей ведё. მე შეიძლება არ მიდოდა შენამდე ხე ძალათა უპასი. ოი, ოი, კაცი, ანდაზას გეუნება, რა ზეშაირები, შე კალოშო. სუფთა გაგრია ხარ რა. ხო, ბიჭო, მე მართლა ვერ ხვდები რაღაცეებს, ხო? რაღაცეებს ხვდება, ბიჭი. მიხვდა, მიხვდა რა. მიხვდა, მიხვდა. რა დამცინი ხარ, ბიჭო, რა იყო რა, თქვენ გონიათ რა, მე არ მინდა ვეზიარო ნამდვილ ხელოვნებასა. უსმინო რამე ისეცა ქალაქურსა მაგალითად, ხა? ვა, მაშინ ზვიო რაკენი, ცი. მიაწექი ალტერნატივას და ფსიქოდელიას. და რაღაცა გამოვა შენ. ე,
ფსიქოდელიები და ეგარ აბადელიები აგიჩნდა მე რა ვიგე რა თავარი გავარ თმა დამანებიდი არ ფერია მიგათფერია ეს ისტიანი და დამიწყე ეჯო ეს ავარტლა ე მომისმინეთ 50 ლარი არა გაქვს რომ ასე ხო როდემდე კალოში რა ვიავა 1 2 წლით ე არა კალოში არა რადგი აიგო ვალი უნდა გავისტუმრო რა აბა გამასწარი ეხლა აქედან. ნუ რა იყო ბიჭო, ვიღაც უცხოს ოვარს არჯობია ისე ახრობლის ვალი კონდეს რა მოგივიდა. ნუ რა თქმა უნდა, შინაური 50 ლარის გულს არ მოკლავს. აბა რა. გამასწარი მეთქი შე თავხედო. რა გაას არ გაასწრო მაინც. ჯარში გაასწარი ძიო. რა ჯარში ვიმოქცეს 50 ლარს. მაშინ ისეთ ადგილას გამასწარი სადაც 50 ლარს მოქცემენ. სად არის მე მითხარ ეგეთი ადგილა დედა სპიცა ვარ თუ არ მიგასწორვე ეს ნაგლი ნახე რა ამას ჭირდება ფული და მე უნდა უკარნახო სად არის ეგეთი ადგილი ასე რა ნაგლი რა სად არის ეგეთი ადგილი შენ თვითონ მოძებნე ფული შენგინდაც მაგრამ მე ძა იჩალიჩი მე თვითონ მოძებნო აბა რა სადაც მინდა იქ სწორია და რაც მინდა ის ქანა არა მოძგინე ის კი დაიძმა მე არ დამიწყო თაკეთა რაღაცეები სიტყვაი თავანია ხო თქვი ა წავედი ახლა მე მოიჩი სად მიდი მე და უკვე ჩემი საქმეა ძმო ვიო ალექს ჰო ამ მაღალ ხელოვნებას მოშიება ცოდნია და საჭმელი გვაქვს რა მე კი დედარჩენილი ე რა დრო საჭმელია შონზო კაი ვიოლინოს კი მოусმენ და კაცი ახლა რა რა ეს ვიდეო რა არის შე მართლა გაუპერე არა გეცარაფე ბიჭო რა ვერო იყოს თეატრში ხომ არ წამოყვებოდი დღეს რა ვინმე ხო არ ჩაგერავს არა ვარფე ეე, ვიღაც ეგ ჯაგრავს ჟენიკ ბედერე, ე? ბუჩო რა პონტია, იცი? ჰა. გუშინ ვიჯექი პოლისებში რა. ჰა. და რაღაცაზე ფიქრობდა, ხო იცი, რაღაცაზე რომ ფიქრობდა რომ მიაშტერდები რაღაცას და რომ ვერ ხედავ საერთოდ რა, ვერა. ა, რომ უყურებ და რაღაცას უყურებ, მაგრამ ვერაფერს ვერ ხედავ რა. და ესე თუნდაც ბიჭო გუშინ მიმშტერებო ვარ ერთ მსახიობ ქალს, გამიგე? და კიტველი ყოფილა ეს იცვლიდა რა. და ძუძუები დაუნახე. თურმე რა მე ხო ვერ ხედავ ხა თურმე დამინახია ესე როგორც ამიხსნა მე ქალმა დამინახია თურმე და მოვიდა და ვიტყვი შეუზრდელო აი ხვალ ჩემი ხმარი თუ არ მოვიყვანო მაგასაც ნახავო რა რა ხო რა გიანთები ბალბატონო საერთოდ რა შუაში ვარ მე და რა და ცივა გამაწნა გამიგე და მე ვეღარ მოუთმინე კაცი ვარ ხა რა გონდია სიმის გადა და ვაგინე მწარეთ და დღეს ხმარი უნდა მოიყვანოს რა სამოძმო იმ ხა გაუხეთქავ სიფას რა ჯიგარის ხა მოიცა ვინ არის მაგის ხმარი რავი სპორტსმენია აა სპორტსმენია? ბიჭო ბანკში ვარ გასასვლელი და ვერ წამოვყოფი რა. სპორტსმენი მოჭადრაკეა. მოჭადრაკე? ხო. აა მაშინ წამოვყოფი, ოღონდ მე ბანკში უნდა გავიდე მერე რა. და მაგ მოჭადრაკეს რას უზამ ნახავ? გადავაყლავე და წაიღებ. ბიჭო, გადავაყლავე დედოფალს. გადავაყლავე აი დონი სტანდარტა. მიდი გადავარდი. ოი! სანახა! ჩემო, ჩემო. მარჯვნის აკენ. წორდით. აჰა, ძმო, ეს არის რა. ესე იგი, მოდი ხარ ტყუიაში სამჯერა, 12-დან 16-მდე უკრავთ რასაც გინდა. ხო, ფული მე თვის დასაწყისში უნდა გადამიხადოთ 50 ლარი, მე და ისა. ხო, სხვას არავის არ მიცეთ, მაგრამ თუ მე არ დაგხვდით. გაი ძმაო, no problem, არ არის. ო. რაი? პრობლემა არ არისო. მოგესმით? ო, მე ასე და კი არა, არა, კი. ვერიო ვიგე. რასილს უკრავთ ყველა მარტო. ჩვენ ჯიგარო ვართ ექსპერიმენტული ორკესტრი. და გვინდა გავაერთიანოთ ხალხური, კლასიკური, სამგლოვიარო და ფსიქოდელიური მუსიკა რა. ო, რა მაგარია ბიჯო. და მე რა უნდა დაარქოთ მაგას, რაც იქიდან გამო, ჰა. ეხა რაც მეც გაგვაცდენ, ვიგარო, ხო? მეც დაუკრავთ 6 საათის მერე, ამიტომ მოდით როზე ხო მოვა. აა, ხო. რა ძგა რა. ამები დაგვიდგინე. სკამები გინდათ, ხო? ხო. დაი. დაი. აბა მიეხმაროთ, მიეხმაროთ ცოტა. არმინდა რა გასწენა ხედავ. ეს ის მომენტია ყველაფერს. აბა. დასხდა ორკესტრი.
მოვაეწყოთ. 3 4 Rara tkve mi dovapshe cherkmenobats ar gagachni amkhela katsadide. Dagicheria patara salamuri da gogosakidi akidei amkhela garbuni. Gaketsvala maitsa. Poeta jigaro me gavtela shenati temi da. Chemi dima bomisbine da abrune is 50 lari da tsavedi tracho. Ukoi ro igo. Dekina tamevi ro. Moitsa moitsa bisho sar mi dikhat khmas agara movide vapshe. Kai kai. Amogira vikhure. Birdebi? Ke gatkmine da arashebi. Kai dajda. Moemzada. Gato gushi mtel. Ra iqo kargi, es kargi iqo. Kargi iqo, aba ra iqo, jo. Ra gesvi tkena erti moitsa ra tudma. Ei, moitsa tudi. Atsaqmide taki qovit. Ra keni u chabari gamots. Ara, ber chavabare, ber chavabare, tsuda daukari, shens gamo. Ra iqo ra chemraliya ra. Sheni brale, vis ibraliya, ekhondu vimetsade da khmar gavigo tkeni, gaige. Mezobeli iqo marli undu da araferi izeti. Bolojer gaptkhilet ra. Khels nu shegvishli. Ara dmo vakhil. Tori avdgebi da tsavo. Ara gatso vapsh khmas ara mo. David რატო გვაჩერებს რა გინდა გოგოაკა ჰა რა შემოხედი რატო უშლი ხელს ამ ხალხსა ხო ხედა რეპეტიცია შემოვიდა კნად გახმოსავით და უყურებს ეგლა გაშერებული წადი შენ და გზივა ძიჟეიკა ეს ყურეთი მიიგეს მე რები ჯორი ასე მე უნდა დავაბრალო ყოვით ზიო აქ რა ხდება რა ხდება კი არა გოგო ხო ხედა გაჩერდა ხალხი აღარ რეპეტიციობს ელოდებია როდის გახვალა კედანა გადი ეხლა დროზე უკაცრავად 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 გამარჯობათ თქვენ მუსიკას ბრძანდები Ia. Rastu sugraut? Klasikas. Klasikas? Chvens musikas khomor moukhteboda klasika bichebo. Mobrzandit, mobrzandit. Ki magram. Aravitari magram, dabrzandit. Aba, daviqot eksperimenti 722. Ratonelobashi khat genatsvali? Daviqot etdurshi. Mere gadavitet paralelur minorshi. Dominant septakordis smeshveobit. Ar ari kho problema, rogotsmo. Ara, ra problema. Daviqot bichebo, daviqot. Thank you.
თქვენ აკაცო სად არის თქვენი 50 ლარები მოგაშაო და დაითაკილა რა რატო ვერ გავდი რა რა რატო მე გამეძი სკრიპტი ჭკიპი საღაჯობდა მე რომ ხეროდი ისა აი წები ხატო აფში გაგებაში არ ახად მუსიკის არ მოიცეთი თუ ეხლა მანჩურია მომარტო და გაიქცა და ვეღარ დავეწია. აი, რა რა დააშავე ამის თანა იგაცო. აი, დაფერი ამ ამის ბრალი. აი, გაჩიტა ეს. აი მე. აი მე. ანი შეცაკა ხარ. შეცაკა. მე ხო მაღალი ხელოვნება თუ გადამარჩეს ანი. სკრიპტა, შენი სკრიპტი სხვა თუ გადამარჩეს დაფიდა მომასწრენი. ვიოლინა. სკრიპტი ხმა გინდა. Zabu dacă moasai, au care ani nu am te dau. Nu mai sai gândi. Nu mai dau de șuva. Nu gheți ni are că poate. Da, domne, mai poate. Poate, poate, poate. Ba, mai poate. Da, ce te vede aici era. Nu era pe tot, poate. Nu mai șai poate. Რომელი ხარ? ზიო, პიადი ვარ. ზიო, სადა ხარ, კაცო? ანა, ანა, შენ ახარ ეს? ო, კაი, კაი. იცა, შოდო. მიდი, გამი, გამი მოუდარე. გამი, გამი, გამი. ო, მოიცა. შენ უგეშენი ახლა დაგაჭირე და მე რა გასაც გულდიკებ, ხო? იცა. წამოდი. წამო. სათათო. უგეშენი, უგეშენი. ვაი, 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 ვაი. დაიღო. ეხლა დაიკუზე გაძვერი, აქ გაძვერი, თორე თავს გააკავ. დაი, ბადამი, მიდი, უგეშენი, მიდი, გაძვერი, უგეშენი. ძვრები. მიდი, გაძვერი, ძვრები, ძვრები. ძვრები. ძვრები ხო? რაუკენი. გაძვერი, ხო, გაძვერი. შორდა გაძვერი, უგეშენი, სკამია. სკამია. ძიო. დაუჯექი. დაჯექი. ვაიმე. ვაიმე, ანი. ანი. მოაკავ. ხო, დაუკარი ერთი გამაგებინე შენი. ანი. ვიოლინოს. კარგი, ნაძი ხმა, გამაგებინე, მაგრამ მაინც გამაწყდა. ანი. დაუკრა, დაუკრა, დაწყრა. დაწყრა. ო. ერთი, ორი და Ой, ой.